მოკდროს მოკლედ სანამ პანდემია იქნებოდა ვიცოდით რა შემთხვევაში დაგვერეკა 112-ზე. თუმცა შემდეგ გაჩნდა კოვიდი და საზოგადოება შესაძლოა ცოტა დაიბნა, გაჩნდა სხვა ცხელი ხაზებიც. Კიდევ ერთხელ მოდით დავიწყოთ ამ განმარტებით, როდის ურეკავთ 112-ში. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. Მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა დანაყოფი ისევე როგორც 112 საგანგებო რეჟიმში მუშაობს პანდემიის პირველივე ეტაპიდან და ჩვენ 24 საათიან რეჟიმში მაქსიმალურად ვართ მობილიზებულები, რათა თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს სათანადო დახმარება. რაც შეეხება პირველ განმარტებას, რა თქმა უნდა 112 ეს გახლავთ გადაუდებელი დახმარების ცხელი ხაზი. Მაგრამ პანდემიის პირობებში ამ ცხელ ხაზს დაემატა კიდევ ერთი ფუნქცია. ასე ვთქვათ, 112 გახდა ერთგვარი ფილტრი მწვავე შემთხვევების და ნაკლებად მწვავე შემთხვევების COVID-თან დაკავშირებით. Ანუ იმ შემთხვევაში, თუ კი მოქალაქეს აქვს რაიმე ტიპის სიმპტომი, რა თქმა უნდა, უნდა დაარეკოს 112-ზე. Ამ შემთხვევაში 112-ის ოპერატორი შესაბამისი guideline-ის მიხედვით, რომელიც დამტკიცებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ თავისთავად, ახდენს კლასიფიკაციას. Თუ კი გვაქვს მწვავე შემთხვევა, ეს მწვავე შემთხვევა ავტომატურად გადაეცემა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას, რათა დროულად მოახდინოს რეაგირება. Თუ კი გვაქვს ნაკლებად მწვავე შემთხვევა, ამ შემთხვევაში ეს საქმე გადაეცემა ავტომატურად ოჯახის ექიმს. Რა თქმა უნდა, ეპიდვითარების გათვალისწინებით ოჯახის ექიმებიც არიან საკმაოდ გადატვირთულები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოდი დავაკონკრეტოთ, გადაეცემა ოჯახის ექიმს რას ნიშნავს? ანუ ურჩევენ რომ დაუკავშირდნენ ოჯახის ექიმს, თუ ავტომატურ რეჟიმში ხდება გადამისამართება? ნახეთ, guideline-ის მიხედვით, თუ გვაქვს მწვავე შემთხვევა, ავტომატურად გადაეცემა სასწრაფო სამედიცინო დახმარებას. Თუ გვაქვს ნაკლებად მწვავე შემთხვევა, შემდგომი მონიტორინგისათვის და უფრო სიღრმისეული კვლევისათვის გადაეცემა ოჯახის ექიმს ონლაინ კონსულტაციისათვის ეს პაციენტი. თუ კი ოჯახის ექიმი ჩათვლის აი ამ სიღრმისეული კვლევის შედეგად, რომ ეს პაციენტი აუცილებელია გადაყვანილი იქნეს კლინიკაში, რა თქმა უნდა, ეს კონკრეტული кейსი უბრუნდება 112-ს და 112 უზრუნველყოფს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის მობილიზებას. მაგრამ სხვა შემთხვევაში, თუ კი არ არის რთული შემთხვევა, ოჯახის ექიმი ონლაინ კონსულტაციის მეშვეობით მართავს ამ კონკრეტულ შემთხვევას. Მე მინდა ვთხოვო ჩვენს მოქალაქეებს, რომ როგორც კი ჩვენ მივიღებთ საქმეს და გადავცემთ ამ საქმეს 112-ს, აუცილებლად მათ დაუკავშირდება ოჯახის ექიმი. რა თქმა უნდა, შესაძლოა იმ წუთიერი დაკავშირება ვერ მოხერხდეს, მაგრამ აუცილებლად დაუკავშირდება და ამიტომ ამ ხრივ არ არის საჭირო დამატებითი ზარების განხორციელება 112-ში იმისათვის, რომ რატომ არ უკავშირდება პესერა ოჯახის ექიმს. გადავიდოდე, ასევე მინდა კითხოთ, არის სხვა კითხვებიც, მაგალითად ეს შესაძლოა არ ეხებოდეს სიმპტომებს და ეს შესაძლოა ეხებოდეს მაგალითად ინფორმაციას კონკრეტული კლინიკების შესახებ, სად შეიძლება ჩატარდეს PCR ტესტირება და ეს გავსი შეკითხვებიც ბევრი არის. ამ შემთხვევაში რამდენად სწორია რომ დარეკონ 112-ში? მე პირადად მაგალითად გადამამისამართეს შემდეგ უკვე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელხაზზე, ანუ ამ შემთხვევაშიც რა ხდება? გეთანხმებით, ანუ ერთის მხრივ გვაქვს ჩვენ აბსოლუტურად არამიზნობრივი ზარები სახეზე, მეორეს მხრივ გვაქვს მომართვიანობა საინფორმაციო ხასიათის კითხვებით. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმ კლინიკებთან და ამბულატორიებთან დაკავშირებით, სადაც შესაძლებელია ტესტირების ჩატარება, უნდა მივმართოთ ჯანდაცვის სამინისტროს ხელხას. ასევე იმ COVID-ის მართვის პროცესში დადგენილ წერტილოვან შეზღუდვებზე და დაშვებებთან დაკავშირებით, თუ გვაქვს კითხვები, რა თქმა უნდა, ფუნქციონირებს სამთავრობო ცხელი ხაზი 154 საკმაოდ გამართულად, რომელიც ასევე ამ ტიპის ინფორმაციაზე მისცემს მოქალაქეს კონკრეტულ ინფორმაციას. რაც შეეხება უშუალოდ 112-ს უნდა მივმართოთ მხოლოდ და მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში. ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც რეალურად გვესაჭიროება დახმარება და სამწუხაროდ არამიზნობრივი ზარები ყოველდღიურად. შეგიძლიათ თვალსაჩინოებისთვის რომ გითხრათ მაგალითად რა ტიპის არამიზნობრივი ზარები განხორციელდა ბოლო პერიოდში, ციფრით დაასახელეთ? ეს არის 3000 არამიზნობრივი ზარი. აი რა ტიპის ზარები არის მაგალითად? დღის განმავლობაში ვემსახურებით სამწუხაროდ, მიუხედავად ეპიდ სიტუაციისა, ვემსახურებით 3000 არამიზნობრივ ზარს. აი რა შეიძლება? აი მაგალითადაც გუშინდელ მაგალითს გეტყვით, ერთ-ერთმა მოქალაქემ 4 ჯერ დარეკა 112-ში იმის გამო, რომ რატომ იგვიანებდა ტაქსი.
მას ყავდა ტაქსი გამოძახებული და ეპით სიტუაციაში, რომელშიც დღეს ვართ ჩვენ, მოქალაქე გვირეკავს 4ჯერ 112-ზე. არის შემთხვევები, როდესაც გვირეკავენ მაგალითად მცხეთაში რესტორნები, ხო ნამდვილად მუშაობს 22 საათის მერე და ძალიან კარგია, რომ ახალი რეგულაციის მიხედვით მცხეთის მუნიციპალიტეტშიც 22 საათის შემდგომ აღარ არის შესაძლებელი რესტორნების ფუნქციონირება. ამიტომ მე მინდა ვთხოვო თითოეულ მოქალაქეს, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველაფერს იზავს და დღემდე 24 საათიან რეჟიმში მაქსიმალურს ვაკეთებთ, რომ ყველა მოქალაქე მიიღოს სათანადო დახმარება. მაგრამ მე მინდა ვთხოვო თითოეულ მოქალაქეს, გაგვიწიეთ თქვენს დახმარება და მაქსიმალურად მიზნობრივად გამოვიყენოთ გადაუდებელი სატელეფონო ნომერი 112. დიახ, ამ შემთხვევაში ხშირია ხოლმე მაგალითად ემოციური ფონი, ამას მოსდევს უკვე უკმაყოფილებაც, მათ შორის სოციალურ ქსელში ლოდინთან დაკავშირებით, რომ გვითხრათ, აი როგორ აკონტროლებთ ამ ვითარებას, აი რამდენია მაქსიმუმი, რომ თუნდაც გავაფრთხილოთ მოქალაქეები, რომ აი მაქსიმუმ ამ დროის ვადაში დაგიკავშირდებათ თქვენ ოჯახის ექიმი, ან მაქსიმუმ შესაძლოა ამდენი დაიგვიანო სასწრაფოდ, ან ეს სტატისტიკა თუ გვაქვთ მაგალითად მოლოდინის დაგვიანების შემთხვევების. Ну, სადღეს რამოდენიმე ჩართვაში აღვნიშნე მე და ამ შემთხვევაშიც აუცილებლად მინდა აღვნიშნო. ზოგადად პრაქტიკა, აი მსოფლიო პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ ყველა call center-ისათვის პანდემიის პირობებში ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა იყო არამიზნობრივი ზარები და რა თქმა უნდა მოლოდინი. რა თქმა უნდა არის 112-ჩიც მოლოდინი, მაგრამ ეს მოლოდინი არ არის ისეთი, როგორიც თაობაზეც ბოლო პერიოდში საუბრობს ძალიან ბევრი, 2 საათი და 1 საათი. აბსოლუტური პასუხისგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი შემთხვევა არ ფიქსირდება, როცა მოლოდინი ყოფილიყოს 1 საათი ან 2 საათი. მაქსიმალური მოლოდინი პიკის საათებში 8 წუთამდე ადის. რა თქმა უნდა, არ არის ეს კარგი და ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, რომ ეს მოლოდინის პერიოდი იყოს მაქსიმალურად შემცირებული, მაგრამ თუ კი გვინდა, რომ უფრო მყისიერი იყოს რეაგირება, აუცილებელია, რომ თითოეულმა მოქალაქემ კარგად გაითავისოს 112-ის ზოგადად დანიშნულება. და ბოლოს მინდა გითხოთ, ანუ 112-ის თანამშრომლები ამ ეტაპზე რა რეჟიმში მუშაობენ, თვითონ სამსახურში რამდენად არის დაცული ეს უსაფრთხოების წესები და ხომ არ იგეგმება თუნდაც აი ამ გაზრდილი ნაკადის გამო კიდევ გაძლიერება ამ სერვისის, მე გულისხმობ, ადამიანური რესურსის დამატება. რა თქმა უნდა, ამ ხრივ ჩვენ პანდემიის საწყის ეტაპზე გქონდა და გვაქვს ძალიან კონკრეტულად გაწერილი სამოქმედო გეგმა, ამ გეგმის ფარგლებში ჩვენ მოვაწყეთ ასევე ალტერნატიული call center-ი, ასევე მოხდა შესაბამისი guideline-ების მიხედვით დატრეინინგება ჩვენი თანამშრომლების და ვცდილობთ დავიცვათ მაქსიმალურად ის რეკომენდაციები, რომელსაც იძლევა ჯანდაცვის სამინისტრო და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ 24 საათიან რეჟიმში თითეული ოპერატორი აი იმ სტრესის და იმ გადაღლილობის ფონზე 24 საათიან რეჟიმში მაინც აქტიურად მუშაობს და ცდილობს, რომ თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს სათანადო დახმარება. აქედან გამომდინარე, ჩვენ სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია ვთქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ფარგლებში მენეჯმენტი და ასევე ქვედარგოლები მაქსიმალურს აკეთებენ, რათა ყველანაირად გამართულად მუშაობდეს სისტემა და თითოეულ მოქალაქეს დროულად მივაწოდოთ შესაბამისი დახმარება. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ, ნაკლებ ზარებსაც გისურვებთ. 112-ის ხელმძღვანელი გიორგი არსოშვილი იყო ჩვენთან სტუდიაში სტუმრად.